საერთოდ ეს ბოლო ხანები საქართველოში რაღაც მე ვფიქრობ ძალიან კარგი ტრადიცია დამკვიდრდა და მე მივესალმები ასე ტრადიციას და ამ შემთხვევაში ერთი თხოვნა გვაქვს ჩვენ საზოგადოებას გვინდა. არის და ბავშვი 11 წლის დაჩი ალხაზიშვილი და თუ გვექნება რაღაც საშუალება რაღაც ერთი ზარით იქნება დავეხმაროთ ამ ახალგაზრდა მომავალ ახალგაზრდას, იქნება რაღაცა ხელი შევუწყოთ და მისი სიცოცხლე შევინარჩუნოთ. დაჩი ალხაზიშვილი. აი მახსოვრებთ უფალს მეგობრებო. ჩემო საყვარელო თელაველებო, უძვირფასეს კარგ თელავებს, ჩვენ პატარა მეგობარს დაჩი ალხაზიშვილს ჭირდება სასწრაფო ჩვენი დახმარება, გვერდით დგომა. იმედი მაქვს, რომ ყოველთვის, როგორი თელაველებიც ვართ, როგორც გვერდით უდგავართ ერთმანეთს, ჩვენ პატარა მეგობარსაც დავეხმარებით და ყველამ გავიღოთ, რაც შეგვიძლია, რომ ბავშვი გადარჩეს. თქვენი იმედი მაქვს, გეფერებით თქვენი პატარა. ჩვენი მომავალი და მე არ მგონია რომ ამას ბევრი ხვეწნა და თხოვნა ჭირდებოდეს, იცით? ოდნავ ადამიანურობა თუ გააჩნია, თუ ადამიანი ხარ და თუ საშუალება და რითაც შეგიძლია, არ ვიცი, ერთი ლარით იქნება თუ 1000 ლარით, ვფიქრობ, რომ უნდა დავეხმაროთ. არ თუ იქნება კონცერტის ჩატარება საჭირო, რომ მოვიზიდოთ ჩვენ ადამიანები, რა ვიცი, მე მგონი ყველამ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი. რა თქმა უნდა, ამ ღრმა წვილს გამოჯანმრთელება და გრძელი და ლამაზი და ბედნიერი ცხოვრება. ძვირფასო თელაველებო, თითოეული ჩვენთაგანისათვის ნათელია და ცნობილია თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს მხედველობას ადამიანისთვის, მისი ხვალინდელი დღისთვის, მისი ჯანმრთელობისთვის. ამიტომ ძალიან გთხოვთ სულ ყველას, პატარა 11 წლის დაჩი ალხაზიშვილს დავეხმაროთ. მე კიდე გავიხსენებ ისევ კავკასიულ სათესეს გავიხსენებ, რომლის ფინალის არის ასეთი, რონიკოს სპექტაკლი თავდება ესე. უთქმელად უნდა ეკუთვნოდეს ყველაფერი იმას, ვინც სიკეთეს თესავს. აი ეს არის დევიზი. ამ სპექტაკლმა მოიარა მთელი მსოფლიო და მთელ მსოფლიოს მოვუწოდებდით იმას, რომ სიკეთე ვთესო და მე აი დღეს მომეცა იმის საშუალება, რომ თელაველ მაყურებელს, თელაველ საზოგადოებას მოვუწოდო, რომ სიკეთე დავთესოთ. ბაქი ალხაზიშვილს ძალიან უჭირს და ბავშვთან ამ თემაზე ბავშვზე რო ვალაპარაკ, იქ მეორე არ არსებობს არაფერი. ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი რიგზე იყოს და ღმერთი თავისას გააკეთებს, ამაში ეჭვი არ მაგრამ ჩვენი დახმარება ჭირდება იმას და ყველანაირად. მე პირადად თუ რამე საღამო ტარდება და მსახიობი იქნა საჭირო და ჩემი პროფესია იქნა საჭირო, მე ყოველთვის პატივცემულო თელაველებო, გაწუხებთ მხოლოდ იმისთვის, რომ პატარა დაჩის ალხაზიშვილს ჭირდება დახმარება. რისი გადახდაც და დახმარებაც არ შეუძლია ოჯახს, თითოეულ ოჯახის წევრს, თითოეულ მოსახლეს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც მიწვდება აი ეს ჩემი მოწოდება, პატარა დაჩის დასახმარებლად თქვენი პატარა წვლილი, სულ მცირედიც კი მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას წაადგება. გთხოვთ დავეხმაროთ და ვაჩუქოთ კიდევ და გავუხანგრძლივოთ ერთ პატარა საქართველოს ვაჟკაცს. აუცილებელი გასაკეთებელი საქმეა, იმიტომ რომ ჩემი ერთი ბავშვია, 11 წლის არის ეს დაჩი ალხაზიშვილი. ამიტომ მე ვთხოვ ყველას, რომ ხარში ამოუდგეს ამ ოჯახს და ამ პატარა ბიჭს, რომ რაღაცნაირად მის ჯანმრთელობას ხელი რო შეცვას. თელაველებო, პატარა თელაველს ესაჭიროება სასწრაფო ოპერაცია, რის საშუალებაც ოჯახს არ გააჩნია, რომ გადაიხადოს. მე ვიცი თელაველების და თქვენ თითოეული თქვენთაგანის გულისხმიერება იქნებ რის საშუალებაც გექნებათ, აი მიმდინარე ანგარიშზე ჩაურიცხოთ ბავშვს, რომ გადავარჩინოთ 11 წლის ბავშვი. ადამიანები თუ ერთმანეთს არ დავეხმარეთ, მარტონი ვერავინ ვერ ასოდეს, ვერ გახდება, მით უმეტეს როცა ასეთი გასაჭირია და კიდევ მით უმეტეს, როდესაც ეს ეხება ბავშვებს. რა თქმა უნდა, არ მეგულება ადამიანი, რომ ამისთვის არ გაიღოს, აი რას შესაძლებლობაც ექნება ის, უსაფრთხოდ ასე მოხდება..